რაღაც პირად იმაზე ვიყავი ამბავზე და ლაკასთვის მივუსჯიათ წელიწად ნახევარი. აუ, ადამიანი ჩასცეს ციხეში საარჩევნო ბანერზე მარკერის წარწერის გაკეთების გამო. საარჩევნო ბანერზე მარკერის წარწერის გაკეთების გამო ოთხი შვილის დედა გაუშვეს ციხეში წელიწად ნახევარი. ანუ ჯერ ხო აქამდე გაუგებარი იყო, 6 თვე ადამიანი რისთვის ყავდა დაჭერილი და წელიწად ნახევარი მიუსაჯეს ქალს, ოთხი შვილის დედას, რომელსაც ბავშვები გარეთ ელოდებიან, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ მელიქიშვილზე რაღაცა მახინჯ ბანერზე მარკერით გააკეთა წარწერა. და ამ ქვეყანაში კიდე ვიღაცები კითხულობენ, არის თუ არა, ვარ თუ არა უკვე რუსეთში და გავიღვიძეთ თუ არა უკვე რუსეთში და კიდე რაღაცა ნიშნებს ელოდებიან და რაღაცებს ელოდებიან, რომ დარწმუნდნენ იმაში, რომ ამ ქვეყანაში თავიდან ბოლომდე არის რუსული რეჟიმი. ამ პატიმრობით, ცხადია, ვერავის ვერ შეაშინებენ და ლაკა წელიწად ნახევარს კი არა, 100 წელიწადს გაუძლებს, მაგის პრობლემა არ არის, მაგრამ ეს ოცნების ბიძინას მონებო, აი თქვენი ეს ბოროტი პატარა, აი ესეთი, აი ამას რო აკეთებ და აი ეს რო გიხარათ, აი თქვენი ამ ბოროტი პატარა, აი ბოროტი პატარა სიხარულების დედა შევეცი რა. აი მოგიტყანთ ეს პატარა ბოროტი სიხარულები რა, აი ეს რო გახარებთ რა..